ყოველ შაბათს საღამოს 10 საათიდან ბესო ჩუბინიძე წარმოგიდგენთ გადაცემას სკანერი ცნობილები უცნობი კუთხით. ესეც ასე 2016 წლის 15 აპრილის გათენდა. მზიანი დღეა, მიუხედავად იმისა, რომ წვიმას ვარაუდობდნენ სინოპტიკოსები, შვენიერი ამინდი გამოგვივიდა. მე მგონი ისეთი შვენიერი, რომ ხალხი ცოტა ჩრდილისაც კი ნატრულობს, თუმცა ცოტა მოსაღამოვდება და მერე ჩრდილიც გვექნება. დღეს 15 აპრილია. მუშტაეთის პარკში ვიმყოფებით და ვიმყოფებით იმ ღონისძიებაზე, რომელსაც აგერ უკვე 22 წელიწადია ერთი და იგივე ფორმატში ვატარებთ ხოლმე. ხო, სიყვარულის დღეა ვამბობენ. ჩამიდეს 22 წლის უკან ეს დღე. არ ვიცი, უამრავი კარგი დღე გვაქვს ქართველებს, ზოგი ორ-ორიც კი გვაქვს, მაგრამ მე ყოველთვის მიხაროდა და მჭირდებოდა ერთი რამ, ქართველებისთვის მეტი სიყვარული და პოზიტივი ყოფილიყო. ამბობენ, რომ რასაჭიროა ერთი კონკრეტული სიყვარულის დღეო, მაგრამ მოდი ამ ყველაფერს სიმბოლური დატვირთვა დავარქვათ, იმიტომ რომ სიმბოლური დატვირთვის არის ყველა სადღესასწაულო დღე. 3 მარტიც, 8 მარტიც, 1 ივნისიც, რადგან ჩვენ შეგვიძლია ყოველ დღეს გვიყვარდეს და ყოველდღიურად ვაკეთოთ ის საქმე, რასაც კეთილი საქმე ქვია. სამცხაროდ დეფიციტურია, მიუხედავად ყველაფრისა, ეს გზნობა ჩვენთვის და მინდა რომ მარტო 15 აპრილს კი არა, 16 აპრილსაც, 27 თებერვალსაც და 12 დეკემბერსაც იგივენაირად გვიყვარდეს როგორც 15 აპრილს. Ну, მე რატო ვარ დამნაშავე ამ დღისთვის, ამის ახსნას აღარ დავიწყებ, იმიტომ რომ ყველა მიცის ისედაც 94 წლის 15 აპრილს ჩემი მოგონილია ეს ყველაფერი, მე ვარ დამნაშავე, ცოტა იცოდი, ეს შენ ცოტნე რომ მე ვიყავით, იცოდი ხო? ალბათ მაყურებელმაც იცოდა, ვინც არ იცოდა, ახლა ვეთქვი. ხო და ნუ აი გავიდა 22 წელი და მოვედი დღეს აქ დახლობით 1 საათში ჩვენი ტელეკომპანია Trialetis საქველმოქმედო მარათონი დაიწყება გადაცემას კანერისთვის და დღეს აი ეს ქველმოქმედებაში მონაწილეობას ღებულობენ ადამიანები, რომლებიც ჩამოსულებიან სხვადასხვა ქალაქებიდან. ტელემარათონი გამართება აი ესეთი სლოგანით. ნახე, მოდი განახებ მე შენ ახლა ყუთს, სადაც უყურე. ხო, ესეთი სოციალური პროექტი იქნება, აჩუქე ღიმილი პატარებს, სიყვარული და ღიმილი ვაჩუქოთ პატარებს. ეს არ არის პირველი აქცია, რომელსაც ჩვენ გავმართავთ და სხვადასხვა დროს, სხვადასხვა საშუალებებით, ა? როგორ ხართ, ვაჩკაცებო? სხვადასხვა საშუალებებით ვცდილობდით, რომ დავხმარებოდით. და დღეს აი აქ მონაწილე ანსამბლები, ის დიდი ადამიანები, რომლებიც მე უკვე ადრეს დავაპიარე, დაწყე თემურ ციკლაური, ზურადო ეჯაშვილი, ნუგზარ ყაშალი, გურამჯაში, მაკაკაჯაია, ბესო კალანდაძე და სხვანი და სხვანი დღეს ჩვენთან ერთად იქნებიან და მიულოცავენ სიყვარულის დღეს ადამიანებს, მიულოცავენ ჩვენს მაყურებელს ტელემარათონის ფორმატში და სხვა რა, სხვა თქვენც ჩემთან ერთად იქნებით, ერთად მოусმენთ ღონისძიებას და რასაც ჩავატევთ ამ ერთ საათში, იმ ერთ საათს წარმოგიდგენთ. მე და ცოტნე მერე დავსხდებით და დავამონტაჟებთ ამ ყველაფერს, ხო ცოტნე? კი. წავიდა გადაცემა სკანერი ეთერში დღეს შაბათი. ტელეკომპანია Trialetis სახელით წარმოგიდგენთ გადაცემას სკანერს. მე მისი ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი ბესო ჩუბინიძე გახლავართ. სხვაშორის არც ისეთი აგრესიული, არც ისეთი ჰომოფობი და მოჩხუბარი ვარ, როგორც ზოგზოგიერთ ტელევიზიაში ჩანვარ ხოლმე. გავქნა მიწევს, იმიტომ რომ მე მინდა დღევანდელი სიყვარულის დღე აღიქმებოდეს, ამას ხუმრობით ვამბობ, კაცის და ქალის სიყვარულის დღეთ. ან ქალის და კაცის. სამწუხაროდ ამის განმარტება მომიწია აგერ 22 წლის იუბილეს, ეს რა თქმა უნდა იუმორი. იმიტომ რომ ჩემთვის სიყვარული მხოლოდ კაცის და ქალის სიყვარულთან ასოცირდება. მისთვისაც არ ასოცირდება, მეძახო სამოფობი, მე თანახმო. ზუსტად ისე რომ ბევრი ჰომოფობია ჩემნაირი ამ ქვეყანაში. ასე რომ გილოცავთ ნამდვილ სიყვარულს. ახლა კი მე დღევანდელ ღონისძიებას წარმოგიდგენთ და მოკლედ გეტყვით რომ იგი ტარდება საქველმოქმედო ფორმატში.
Традиционалната амоздоурит се изгамалува што чуен дрвенел гонизеба схвада схва сакон мукме до акција форма чија каде чуен конда джаба бочгуваз да сакмаревели акција чуен конда чеми колега дито цинцатис да сакмаревели акција уомрави патара уомрави ахалгазда адамианис да сакмареви акција ам периодис гамалува што гесат се сети социјалури проекти хорцијел деба да елегуванија триалети да гадци масканери цармокидген акција стромиза чуен сакират да оркид Աչուկետ բավշեմ սիղարուլ դա գիմինի։ Թկեն ինձ իտրացունդա գակելու։ Մի արմոգից ոդեպտա սերտոց սիկետ է սարզոմավ կուպի ուրեմիտտա մաս է գամուսախուլից իպրեմից։ Սիկետ է գադամ դեպիա դա մետ անախմա� Եվ ուրել թխոնա մեկնեմա, մատ ասավլ է դրաս նիշնավ սիտկա դախմարեմա դա սիտկա կոյալ մոգմելումա։ Իմի դորոմ դրեոնդելի չույենի կոյկանը խոլոտ աման մոյիկվանա այի իկամդես ադամդեց մոյդի, դամ խոլոտ աման գադագվարչինա։ Դա իս ռոմ չույեն դղես վիցի տրասնիչնով սերտմենետիս դախմարեպա, արի շետեք իմ կոլապրիսեր ասաց կարտոելեպիս սիկարուլի կյյլ։ Դինի մազդուբա, դուքեն դարձմնեպուլի որ վիցի մի իգեպ տամ ակցիաշի մոնացիլովաս, մերի չույենի պատարա մեգովրեպի ամ պատարակուր Հոմեր սա տելեպոնով նոմերս է չեկիզլատ գանախործիրոտ էգրեց ոդեպուլի սակոլ մոգմեդոս զարի, էրտի զարի, մաղթիս, ջեոսելիս դա բիլայնի սաբոնետեպակ, թոտ դարեկոտ այակ միտիտեպուլ, պես էկրանեմս է միտիտեպուլ Ես չվենտան էրտա տիկնեմիան, թեմ ուր ծիկլավուրի, բեսո կալանդած է զուրադոյի ճաշիլի, գուրամ ճաշի, նուկզարկաշելի, մակակաճայ է թամար մեջ է ուրի զուրոչ ինչալից դա սվեմի դա սվեմի, անու նաղ է բիմ կարտելի վարսլովիսա, դամ թելի սակարտորդոն արյան իսինի չամոս ուղլի։ Մե մի մինդամ յուեսանոտ խամաղալի ապոտիսպետև է այյամ թավոբաս, ռոմեզաց ախալի թավոբաքույա, բիդի տաշի մատ, այս էտի խուրվալի ապոտիսպետև Մինդա նոմերի պիրվելի, այս էտի պիրվել նոմրատ միցերի ամչեմս էքսպրոմտած ծարմոտգենի սիեշի, ծարմոտգինո, այս շավ չոխա ախալուխի անի վաշկաց է վիտա կալվատոն է բիագեր ուկան ռոմուտգանան, սակարտելոս էրիս մովավ Սվան ուրի թվիցքեպտ դեղան դեղ չույն սվոնի ձեպոս, Սվան ուրի վարձի ասգան, խոտ! Արմոգիտ գինոտ չեմի
საყვარელი ქალაქის რუსთავის რუსთაველები და სტუდია აკორდი. სტუდია აკორდი მინდა მიესალმოთ აპლოდისმენტებით ქალბატონი დიანა გუგუშელი. დიანა, მინდა რომ დიდი სიყვარულით მოგილოცო შენ ამ დღის ისტორიის აბსოლუტურად მთელი ამაჩავანი იცი და დარწმუნებული ვარ კიდე ერთი 122 წელი ერთად შეხვდები და მერე ჯანდაცვის საქციონია ორივე 122 წლის მერე. სტუდია აკორდი, დიანა გუგუშელი. ეს იყო სტუდია აკორდი, ხელმძღვანელი დიანა გუგუაშვილი, ჩვენ კიდე შევხვდებით დიანასთან ერთად. ძალიან დიდი მადლობა ამ შესანიშნავ და მშვენიერ ბავშვებს. ახლა მე ერთი პატარა სიურპრიზი დამხვდა, რაღა პატარა სიურპრიზი დამხვდა კულისებში. ჩვენთან ერთად არის და შემოგვიერთდა ღონისძიებაში ბატონი მეირ შავიტი. ეს არის მხატვარი, დიზაინერი, საუკეთესო არტ სტუდიის ხელმძღვანელი და უამრავი საქველმოქმედო ღონისძიების ავტორი და სხვათა შორის ბატონი მეირ შავიტი, ჩვენი ებრაელი ძმა და მეგობარი, არის დავით აღმაშენებლის, თუ არ ვცდები, დავით აღმაშენებლის აკადემიის, აი ბავშვ მოკლედ მე მინდა აპლოდისმენტებით მივესალმოთ ბატონ მეირ შავიტს. ბატონო მე, თუ შეიძლება მოგზანდით, არ ვიცი ხელში რაღაცა ძალიან ისეთი უცხო და მშვენიერი ნივთი გიჭირათ. აპლოდისმენტები ბატონი მეირ შავიტს. ბატონო მე, დავით აღმაშენებლის აკადემიაში თქვენ მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია უნარ შეზღუდულ ბავშთა წრეგავთ გავსილი, თუ სწორად მახსოვს? ეს ამბობთ კიოცა დღევანდელ დღეს დავითაღმაშენებლის აკადემიაში დაიწყო ჩემი სახელობის სკოლა ფატვარ დიზაინერთა, რომელიც ძირითადი მიმართულება არის შეზღუდული შესაძლებლობის კითხვა, გასწავლა და დასაქმება. აი ასეთი სიმპოზიუმი აქვს მოწერილი, ვინაიდან სიყვარული ძალიან ფაქიზი თემაა. უკდავია, მოთერება უნდა, სათუთია და სულ ხელი ტარება უნდა, უნდა ეფერო და ეთამაშო. აი ამასთან დაკავშირებით წარმოგიდგენთ თქვენ დღევანდელ საჩუქარს, ერთი თუთი საჩუქარს. ოპა, ეს რა? ეს არის იერუსალიმის ყველაზე სუფთა სანთლისაგან დამზადებული სიყვარულის სიმბოლო. ყველაზე სუფთა სანთლისაგან. ხალი და მამაკაც. ხალი და მამაკაც. სანთლისგან. უკდავია. სადგამი არის ულამაზესი და აწერია სიყვარულის დღე 22 წლისაა. მადლობა ბესო. მადლობა ბატონმე. ა ეს აქ უნდა დაიდგას, ხო? ხო. დავამატებ კიდე იმას, რომ ბატონი ბესო ჩვენს აკადემიასთან თანამშრომლობს ძალიან სერიოზულად, ყველანაირად ხარში ბიძგ გვეხმარება და დღეს ჩვენ გადავცემთ აკადემიის სახელით, სტუდიის სახელით პატივდების სიგელს. აშენდა. ესე იგი, ვაგრძელებ დღევანდელ ღონისძიებას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ეს არის საქველმოქმედო ღონისძიება, სოციალური პროექტი აჩუქეთ ბავშვებს ღიმილი და სიყვარული. ამჯერადაც სცენაზე მინდა მოუხმო ანსამბლ ვარძიას. ცეკვა ყაზბეგური, აპლოდისმენტები ანსამბლ ვარძია ყაზბეგური.
Bakit Fenis Demartis scenaze minda uxmo 165 skolis bavshta musikaluri studia da isini tsarmogidgenen Manana Arabidzis simgheras Tojinebi Tot USA not Tojinebi Tojinebi Motenia ჩოხიან ვაშკაც მინდა ვთხოვო ორი წუთი თუ შეიძლება დამეხმარეთ ვაშკაცებო მე მაყურებელს კიდევ ერთხელ განუმარტავ რომ აი ეს პატარა კუთი არის ჩვენი იმ აქციის სიმბოლო რომელსაც სახელად ქვია აჩუქეთ პატარებს ღიმილი სოციალური პროექტი მინდა რომ აი კუთით დამეხმაროთ თქვენ და აი ეს ჩვენს მაყურებელში როგორც ამბობენ ჩამოატაროთ ეს კუთი კიდევ ერთხელ გეუბნებით თქვენ ყავთ პატარები თქვენ ყავთ შვილები უბრალოდ მათ ასწავლეთ სიტყვა ქველმოქმედება რას ნიშნავს ქველმოქმედება თანხით არის ზომება კიდევ ერთხელ გიმეორებთ და ციფრებით ის იზომება იმით რომ ადამიანებმა ბავშვობიდანვე იცოდნენ რას ნიშნავს მოყვასის დახმარება დანარჩენი თქვენი ცით ახლა კი ჩვენი ჯერია და სცენაზე მოხმობ ხო ქორეოგრაფიული ანსამბლი ფარი ხელმძღვანელი ლაშა სხვილიძე ისინი ცეკვას შემოგთავაზებენ ქალვას და თეულური შეხედეთ შეხედეთ რა ვაშკაცები რა ქალბატონები ელოდებიან მზად ხართ ბიჭებო მზად არიან თოთ მაესტრო საქართველოს ფარი ესენი არიან ის მომავალი რომის იმედიც მაქვს მეც თქვენს დარწმუნებული ვარ და სახელმწიფოს შეგნებულ ნაწილსაც მე მგონი ასეა დამეთანხმებით ხო ახლა კი თქვენი აპლოდისმენტების თანხმებით სცენაზე მინდა ოხმო კარის თეატრის არის ასეთი პატარა ლამაზი საყვარელი კარის თეატრი პატარა ანგელოზები რომელიც კომპოზიციას ჩარლის ანგელოზებს წარმოგიდგენენ
გარეგობანია თრიალეთის და ჩვენ საერთო ტელემაყურებელს კიდევ ერთხელ გადავხდი მადლობას და ჩემი თხოვნა იქნება თქვენს ეკრანებზე მითითებულ ნომერზე დარეკოთ მაგთის ჯეოსელის და ბილაინის აბონენტებმა. თითეული ზარისთვის ძალიან დიდ მადლობას გიხდით ჩემო ძვირფასო ტელემაყურებლებო და თითეულ აი პატარა ვაჟკაც თუ ქალბატონს ძალიან დიდ მადლობას უხდით იმისთვის რომ თქვენ მოქმედებას ისინი ბავშვობიდანვე სწავლობენ და არის დიდი მადლობა თქვენ ამისთვის. ალგი სცენაზე თქვენი ყველაზე ხმამაღალი აპლოდისმენტებით მინდა უხმო ქართული ესტრადის არწივს მოკლედ ვიყვი თემურ ციგლაური აპლოდისმენტები. ციგლი სადაც ჩასაგდებია და ყველა შეთხოვა ალბათ რომ მოვიდეთ და ჩააგდოს იმიტომ რომ დიდი მადლობა ჩვენი შვილების დახმარებისა მეგონი დიდი მადლობა ბატონო თემურ და შეფერს ნაკონისი მაგურებლებო, გრძელდება ჩვენი ღონისძიება და კიდევ ძალიან დიდი მადლობა თითეული თეთრისთვის, რომელსაც თქვენ ჩემო პატარებო, ჩემო უფროსებო, ბებიებო, ბაბუებო, შვილებო, შვილიშვილებო, აი ამ პატარა ყუთში იმეტებთ იმ თაობისთვის, რომელსაც თქვენი თაობა ქვია. მე მინდა რომ ინდონეზე იყოთ და მე მინდა რომ ინდონეზე იყოს ყველაფერი კბილად და კარგად, რომ ახალ თაობას არ დასჭირდეს იმის განმარტება, რა არის სიყვარული. მინდა რომ ერთმანეთი გიყვარით, ბავშვებო, გაიხარეთ და აი ეს ტაში იყოს თქვენთვის. მოდით ყველა ერთად ჩვენ შვილებს ხამაღალი ტაში დაუკვეთ. ხო? გილოცავთ მთლიანად საქართველო სიყვარულის დღეს და დაბედებოდეს სიყვარულის ქვეყანას. სიტყვით სიყვარულის მოქმედნი ვარ და ყველას გვიყვარს ერთმანეთს. საქმითაც გვეკეთებინოთ. გულოცავ თრიალეთს, მაყურებელს მთლიანად. მეც ვაცხოვრობ თრიალეთის რაიონში. საზრით და მე ასე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი არის საქართველოს ერთ-ერთი უძლიერესი კომპოზიტორი. მას უამრავი საინტერესო კომპოზიცია დაწერა. მე არ ვიცი ის რას გვიმღერებს დღეს, მაგრამ თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით მინდა მოვიწიო საქართველოს მუსიკალური დაჯილდოების მეგა ცერემონიის მრავალგზის გამარჯვებული ნომინაციაში წლის კომპოზიტორი ბატონი ზურავ ჩიჩალაძე. გთხოვთ მიესალმოთ ზურავ ბატონს. ხო ზურავ. გულონუგა ჩუნდები შენი ხვრელი სხვანი
გამარჯვება ჩვენ დღევანდელი ღონისება და ამჯერად სცენაზე მინდა უხმო ანსამბლ ვარძიას მთელ ქალვაშთა სათფიალოს შეგვისრულებენ ეს ჩვენი ანგელოზივით გოგო ბიჭები. ჭეშმარიტი ვარსკვლავები და მათგან ახლა ერთ-ერთი მინდა გამოჩნდა გლუგზარ ქვაშას მინდა მივესალმოთ ბავშვებო ორადორი ჯუჯა გახსოვთ ეს სიმღერა დიდო ბავშვებო და ყოფილო როგორ ამოხოვნია ბავშვებო და ყოფილო ბავშვებო მოგესალმებით გილოცავთ სიყვარულის დღეს რა არ ვიცი დღეს ბესო ჩუბინიძისთვის არის სიყვარულის დღე და ჩემთვის უკვე ჩემს სახლში ყოველდღე სიყვარულის დღეა ყოველ დღე ესო სასახში რომ ვიყავი შეიძლება ამნაირად ვცხოვრობ. ეხლა ვიფიქრე რა სიმღერა ვიმღერო მეთქი, იმიტომ რომ სულ ყველგან სიყვარულია, თავარია სამინამეთ სიყვარულია, მაგრამ ავარჩიე ივერიის ერთი სიმღერა, რომელშიც არის სულ სიყვარული. სადაც მელოდით რვა კაცი და ეხლა შევესწრები მარტო ვიმღერო რვა კაცის მაგივრად. ყველა სიმღერა კარგად იცით და მისამღერში ამყევით ყველა. კარგით? ამყევით? აბა წავიდა. ტორტი მოტეხილა ჯაკი სამოსულა დაკარტული ჯაკი ძენი ბესო ჩუბინიძე ახატული ჩახატული დამიწერე ჩემო ბესო ჯაკი სიძე არის ჩინებული ჯაკი დაგანათლებული შესახედა დიდებული სიყვარული მოვა ჩემ მოტომა მოვა მოვა თავის დაბადა არა მოვა არა არ გამოვა არა მოვა ძალის დავარდა დიდი სიყვარულიც გულოცავ ამ სიყვარულის დღის სიყვარული დამფუძნებელს ბესო ჩუბინიძე საყვარელ ადამიანს დაბადების დღეს ქოთაშვილის როგორც მე ვიცი 14-15 წლის წინ მოხდა ეს ამბავი როცა მან ეს 20 წელი 22 წლის წინ ყოფილა აგერ კარნახობენ მოკლედ მინდა რომ ბესო კარგად იყოს ჯანმრთელად იყოს იმიტომ ბესოს ბევრი სასიყვარულო რაღაცებია გაკეთებული როგორც მეგა აი დაჯილდოება ამასაც დიდი სიყვარული უნდა აი ხალხის რომლებიც დღეს სანაზე არიან და მღერიან და მოკლედ ძალიან მინდა რომ სიყვარული დაუდგნენ მას გვერდში თავრობაც ყველა აბსოლუტურად იმიტომ რომ холода холод სიყვარული გადაგვარჩენს სიყვარული არის ყველაფერი აბსოლუტურად სიყვარული გვეცხოვროს გვიყვარდეს ერთმანეთს დღეს საქართველოს ჭირდება სიყვარული შევიყვაროთ ერთმანეთი რომ ჩვენ სამშობლოს ძალიან გაეხარდეს ძალიან და სულ სიყვარულით ვიცხოვროთ დიდი მადლობა
ანსამბლი ფარი ცეკვა რაჯული. სცენაზე უხმო ჩემ ახალგაზრდა მეგობარს, მშვენიერ ქალბატონს, რომელიც ცოტა უცნაური დასახელების სიმღერას იმღერებს და რატომ არის ის უცნაური, ახლა მოისმენთ. ჯერ აბოლის მეტებით მივეგებოთ მაკა ქაჯაიას. გთხოვთ მაკა ჩემთან მოგზანდეს სცენაზე. გთხოვთ აბოლის მეტები ამ უშვენიერეს ქალბატონს. რა სიმღერას გიმღერიო? მოგესალმებით უპირველეს ყოვლისა. გილოცავთ სიყვარულის დღეს, მერსო შენ გილოცავთ დაბადების დღეს, რა თქმა უნდა. კი, როგორ არა? გილოცოთ, არ ვიცოდით რომ დაბადების დღე ქონდა. არავშავს, მე შეგახსენეს, კაი საქმეა. სიმღერას ქვია, მე მხოლოდ შენთან მინდა. შენ გიყვარს ეს სიმღერა ძალიან. მე მხოლოდ შენთან მინდა. მე გვიცი ისედაც, მაგრამ სიმღერას დაახლოებით. მე მხოლოდ შენთან მინდა, ბესო. აა, სიმღერას ქვია ასე? კარგი, ჩვენ მხოლოდ თქვენთან გვინდა. გთხოვთ მაესტრო. მინდა და თან არ მინდა, ვეღარ გავიგერა მინდა. დღე უაზროდ იწება, მე შენთან მინდება. ლოდინი მწყინდება, მაგრამ შენ სტავს მირდება. შენ თუ ჩემთან იქნები, ცხოვრება შეიცვლება. ჩემი ერთ-ერთი უსაყვარლესი მომღერალი მინდა მოვიწიო სცენაზე. ეს ქალბატონი საკმაოდ ისეთი სახელის დასახელების მუსიკით და სიმღერით გახდა ძალიან პოპულარული, იყო ეს სიმღერა და ახლაც არის, მაგრამ მე არ მინდა რომ ეს სიმღერა იმღეროს, იმიტომ რომ ამ დღეს არ უხდება ეს სიმღერა და მე თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით თამარ მეჭიაურს მოვიწევ სცენაზე. აპლოდისმენტები ქალბატონ თამარ, თუ შეიძლება მოგზანდით, მაგრამ გთხოვთ. მე ვიცი უმაგრესი სიმღერები გაქვს შენ და კი, რა თქმა უნდა, არა, მოღალატე დღეს არ გვინდა, იმიტომ რომ დღეს სიყვარულის დღეა, მინდა პირადად მოგილოცო. კიდე მამ გისურვო საუკეთესო შენს ლამაზ ოჯახთან. გაიხარო, გაიხარე, იმრავლე, სული ბედნიერე და რა თქმა უნდა, ჩვენს დამსწრე საზოგადოებას მინდა დღევანდელი დღე მიულოცო ბესო და დიდი მადლობა, რომ შენ ასეთი ლამაზი ტრადიცია დაამკვიდრე საქართველოს. ძალიან დიდი მადლობა, ეს თამარ მეჭიაური აქვს. თქვენ აპლოდისმენტები. შენობას ვერ ვენჩვევი და მიჯერ სიყვარულიც გადაცაცამე და კიდევ ერთხელ მინდა შენა მომისმინო რომ ჩვენ შორის არ ჩაუდგა რა ზალაძარი ჩაუ
ბოლოში გავდივართ იქ ზურა დავინახე დოინჯა იქ იდგა მელოდება და მოკლედ რაღაცა ძალიან ისეთი მამაზი ღონისძიება გამოდის. მე მინდა სცენაზე ვიხმო ერთი ესეთი ქალბატონი რომლის თვალებში ჩავხედე და ვერ გავიგე რა ფერის თვალებია. იმიტომ რომ რაღაც ძალიან საყვარელი ფერის თვალები აქვს და კიდევაც კიდე ლინზები ხო არ არის თქო, მაგრამ იმდენად ლამაზია, იმდენად ლამაზია, რომ ამ თვალებს ლინზებით ვერ გაიჭირჩებს ეს ბავშვი. ეს არის ანი მიქელაძეს მინდა მივესალმო თქვენი აპლოდისმენტების თანხლებით და დახვეწებით შეხედეთ ჯერ ხო საერთოდ ფრანგულ ქართულ რა ვიცი რანაირი სახის ბავშვია და როგორი ანგელოზი და თვალებს და სად არის ჩემი კამერა? ხო, დავაწერია? ხო, ну რა რაოშვილო, ეს რეაქცია მეკნება მე, იმიტომ რომ არ ვიცი ამდენი იტალიური იყო. მივხვდი ფრანგული რა იყო, ცოტა ახუმრეთ ეს ეს. დამეთმია შენთვის სცენა, ა მიკროფონი ბატონო და მაესტრო, გთხოვთ. გადაცემასაც და ღონისძიებასაც, ხო? იმიტომ რომ ცოტა დაგჭირდა, სულ რაღაც ალბათ 15-20 წუთის საქმეობს. სცენაზე მინდა ვიხმო ანსამბლი იმედის ვარსკვლავები, ხელმძღვანელი მანანა იმედაძე, რომლის ბავშვები შეგვისრულებენ სიმღერას, ზოგჯერ ეს სიმღერაც მანანა იმედაძის არის, უნიჭიერეს კომპოზიტორია, უმშვენიერეს ულამაზეს ქალბატონია, ვარსკვლავები ქვია ამ სიმღერასაც და ჩემთან რაშუაშია ვარსკვლავები, ვინმე მიცით? კი, არა, აიცი ხო თამრიკოს? ხო. არა, თქვენ ვარსკვლავებთან ურთიერთობას არ ვამბობ. არც ჩვენ ვარსკვლავებთან ურთიერთობას არ ვამბობ. იყო პერიოდი გამოდიოდა ჟურნალი ვარსკვლავები, რომელმაც ძალიან ბევრი ლამაზი თაობა აღზარდა. მე ამ ჟურნალს ხელმძღვანელობდი და ეს მეამაყება ყოველთვის. ახლა კი მანანა იმედაძე თავის პატარა ანგელოზი სიდან მოწყვეტილი ვარსკვლავები. ხო ბავშვები.
სცენაზე მინდა ვიხმო ანსამბლი ვარძია ლეზგიკა. ცემის ფინალი. ჩვენი ყველაზე ხმამაღალი აპლოდისმენტები მინდა. ზურა დოიჯაშვილია სცენაზე. გთხოვთ, მაესტრო, და გთხოვთ, ზურა ბატონო ჩემო. ბა ესეც ასე. ფაშასე, დევონდელი ზემის აი პატარა ფეირვერკის ფონზე დამთავრდა. არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ დღევანდელი ჩვენი ფინალი ზურა დოიჯაშვილმა დაამთავრა. ეს 15 აპრილია 2016 წელი. მინდა ყველას სიყვარული, ბედნიერება და ჯანმრთელობა გისურვოთ. იმიტომ რომ ეს ხალხი და ეს თაობა არის სწორედ ის თაობა, რომელიც რეალურად ჩვენი მომავალია. მე მინდა რომ ზურას გადაუხადო მადლობა. მე მინდა რომ მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც აქ მოვიდნენ. მე მინდა მადლობა გადაუხადო აი პატარა ყუთში ჩაგდებული თითოეული თეატრისთვის, იმ ადამიანებს, რომლებმაც გააკეთეს სიკეთე. სიკეთე გადამდებია. გააკეთეთ სიკეთე, მიყვარდეთ ერთმანეთი. აღადამჩენია რომ გითხრათ, ეს ტელეკომპანია თრიალეთი იყო. ეს გადაცემა კი თრიალეთის აი ესეთი ძალიან პატარა, მაგრამ მოდი ვთქვათ, მუშა და მაგარი ღონისძიება. ბესო ჩუბინიძე და გადაცემა სკანერი, მხოლოდ ერთი კვირით. გემშვიდობებით.